მოგესალმებით ჩემო ერთგულე მაყურებლებო, დღეს მე წარმოგვიდგენთ GTA 5 გიორგისთან ერთად. Hello. და სასტავი, ახალი მოდი დაემატა GTA 5-ში და მინდა რომ შემოგთავაზოთ და ნახოთ და თუ მოგეწონებთ აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში და მომავალში კიდევ დავდებ აუცილებლად, რა თქმა უნდა. ჩვენ დაგვევასა მეტაგიორგის, მაგრამ მოგვეწონა. მით უმეტეს ლეველების და ფულის გაორმაგება არის. ასე რომ, რა ვიცი, ნახოთ აბა. ამათ სახეს გავაძლევთ, ეხლა არა აი პრობლემა, იზია. ზარია რა, ძმა, უნდა ავიღოთ ხარ ჩეკპოინტები. ჩეკპოინტები უნდა შევავსოთ სასტავი. ამ იმით და ქულებით უნდა ვაჯობოთ, ანუ რა, ხო ხდებით მოწინააღმდეგეებს, ბიჭები. ან აქ მაგარი ჩხუბი აიწევა ეხლა რა. მეგრე. აი ერთი შევავსეთ. ჩვენი ერია. ავიღოთ ბრონი, მაგრამ ბრონი გვაქვს, რა თქმა უნდა. სნაიპერი გავჩითოთ. სნაიპერი ძმა აქვს მე. არა სნაიპერი ხვაზე ხასობა, ნური არის. სად არის? ერთი ჩეკპოინტთან არის ე. ჩეზია ეგ. ხო. იგი ვიდი ერთი. ასე გაწა ისიტო. მოყომარე რა გიო რა. გაყომარებული ე, შაყომარებული ეს. სად არის ბიჭო? დავი სახე კი გავაწერე. ჩეკპოინტზე ჩეკთან ერთ მოდი. გაზურა სახე ამას? გაზურა? მე ვისროლე ეგ მოლტო. ფიზია, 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 ფიზია ერთი. ფიზია, ოკეი, ოკეი. აა, ჩვენიანი ყოფილა. დასტავი, ამის დანიშნულება არის ჩეკპოინტები უნდა შევასრულოთ მალე რა. ო ძალიან მალე შევავ. ძალიან მაგარი მუღამიანი თამაშია. ეს ახლა პროსტა იქი 3 კაცია. ასე მოყალი. ერთი კიდე მიდის. 3-4-ზე ვითამაშებით და ძალიან ადვილად. ისაც მოკვდა. აა ერთი კაცით მეტი ვართ ახლა ეგ არაფერი. ხო. ოპა, ოპა, მესურის ბიჭო, ეს რა ამბიციური ადამიანი არის. არა, უშავს. აუ, აღარა მაქვს თუები. სად არის ეგ ამბიციური ადამიანი? ისეს ბიჭო შენ. აა, მოკვდა, საღოლ. მაგრამ სიმპათიაც არისო. ეს ბეზე არის და როგორ ბედავ შენ, შემართლა ბე. ბებე როგორ ბედა ბიჭო როგორ ბედა იზი ბიჭო იზი ეს ხლა ესენი არიან ცეზე უეჭველი ბრატ კი და აი დაფაუნდებიან და მუბები შეწყვეტიან რომ გადააოსო მაგრამ ამას გადააოსებს იფაც ახლა მე ბიჭო აგინე გიკიდე ვაიმე ვერ მოყალი ეს ბიჭო რა დროს გამოვიდა ტიტრიკანა გამოვიდა ბიჭო მასტი შეხედე ჩემი კაი ოუ, ჯემი. ბაზარი არა. რაებს შეიძლება იგიო, გაიდო. არა, იგივია. აი, იგივია, ბაზარი არა. ცალცალკე ვარ ბიჭები. ეს უკვევსიო, თან მითუბედის ხალხის დაგვემატა. ვაიმე, ბიჭო. 12 კაცი ცალცალკე. ვაიმე, გიო. კაროჩე. მე გავდივარ პირველ შენ მეორე. ბაზარი არა. ბაზარი, აი კრები დამეტა ხო. ეგრე. ცოცალკე ვარ ბიჭო, აგ რა უნდა მოიგო, ხო არ გადაო. აუ, სახეს მაცლიან აქ ეგრევე. დავალ ჩეკპოინტზე კი წავა და აუ, მაგრამ ნახე ბიჭო, აი აზრი არა წავა. ცოცალკე არის სასტავი ცოტა ძნელი და. მოდი აქ ბიჭო. ან ამ პიროვნებამ მე შემიშო. ბიჭო, როგორ აიგრევ ხიადი, როგორ? ო, აი. მოდი, მოდი, შევს, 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 ეგ არის. არა, ბიჭო, დამად გავუკლიდან. ვაიმე, ჩემ ჩეკპოინტი არა იყო, შინაგლო. ჩემ ჩეკპოინტი არა იყო. აუ, წები აღარ მაქე. იო, რა ვახარდიო. სორი, სორი, რა ვახარდიო. წები არა მაქ, რა. არა ბიჭო, არათო. აა. ძა დაძაბული სიტუაცია, ხო იცი? აუ, მოტოცი უნდა იმას ხო, სხვაგვარად. ეს მოხსენით მოტოდან, ბიჭო. აუ, თაღი გავიძრე, ბიჭო. აუ, ეგრევე გამჩი. იქა მერხევა, ე, ვაფშე ვერ ვაფშე. იარაღი არ მაქვს, არა, არაფერი არ მაქვს, ეს. მე შეიძლება იარაღი. მოდი, აქ ბიჭო.
ეგარი, ეგარი ბიჭო მოდი თა. ვაი მე გიო, sorry, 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 გიო, sorry. სახე გამაცანო იმენ. ბიჭო, აი რომელია ვაქსო იმენა, სულ ყველგან არიან. ო არ გადაო ბიჭო. აღარა მაქვს, აღარ ტყვიები აღარა მაქვს, აღარ ის აღარა. სულ ყველა სკოლა და მე შეხამპლავს. აი ძალიან თულია სასწავლი, ძალიან 12 კაცი არის ძალიან. აუ რე ჩალიჩო. აუ sorry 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 მე აი მე და დაუში და მე ტყვიები, აი ტყვიები არის ძალიან თული სასწავლი. ბიჭო, ტი ჩეკმოიდებს და არავინ არ იღებს. იარ არის, ხო აი სამაგე. მოდი თა, ბიჭო. მოდი. მინა მოდი. ოპა. შე, ცოტა შევავსო იმ. არ დამიჩო, არ დამიჩო. აუ, გაროჩე იმენა იკა. ჩასი არა. ეს რა შვება ძმა? აი მე თვითონ ჩახოცეთ, საღო, რა, საღო. აუ, მოდი თოქ, ბიჭო, მოდი თოქ, ჩი. ბიჭო, იარ არის აღარ მაქე. ეს რა შვება იქით, რა შვები, ბრატო. ჰელო, ბრატ. არა, უსუსურო, ეს მანქანი დადის ვაფშე. მიდი, რა გთხო? აუ, ვაფშე იკა, იარახს ვერ გა. ბრონი. ბიჭო, იარაღების დეფიციტია თუ რა არის? ვაფშე, აი ამ ყველას აქვს ჩემს გარდა იარაღებიე. აუ, თიმში გაეკეთებინა თუ? აუ, გავივსა, შევედიჩი. ეს მანქანაზე რო იდგა რა კაცია? ეე, წმა, რა შვები? ველიქით რო დადიხა თუ მოტყვა თუ რა არის შენ? აუ, ბიჭო, იარაღებიტო. მომეცი თამეჩენ. აუ, ნახე სად. ნახე ბიჭო, ბიზი არის ძალიან ბევრიტო. ბიზი კი არა, იარაღი არ მაქვსო. დასთან დაუნეთ მაგეთ ჰელპი. ეგიპი ავიღე, მოდი. ვერტიპი აი რა თქვა? RPG უკვე სხვა RPG. აუ იკა. არა ბიჭო, ძალიან ბევრები არიან ჩემთანში. მე თავით აუ დამასკო უკვე. აი მე ჩემი რაი როგორ ნერვებიები და პლეი. დავახაბრად. აუ აღარა ვახტელ. დავახარ ბრატ? აქ არის იმენა სალობიე ჩემ. ამდენი ხალხი. დავახარ ბრატ? ჩაო ლიკატო, იარაღებს არ ჩაულებ მე თვითონ. ფაზე ავედი სადღაც, აი ახლა დაიწყე. დაწაბული მდგომარე. არა! დაწაბული მდგომარეობა იყო მეგობრებოდა, გაიტანა იგუშა, მაგრამ ვერ გაიტანაბი. ანქანები დადიან მასტები ბიჭო. მოყალი. აუ ბიჭო, ყველა სიარაღი აქვს ძმაო, აი აკვირდები. ბიზე მოვიდა მლესავი. რა შვი ბრატ, ვაი მე გრენადებს ისვრი? ოკეი. No problem. ძალიან მაგარი მოდია ბიჭო, ეს რო იყოს თიმი? აუ თიმი რო ეს თიმი რო იყოს? აი აქ რა გონი აქ არის მარტო. ნუ თიმი არის ამ იმაში მაპში. არა, უკნიდა დამადგა ბიჭო. მე ვარ. აჰ. მე მგონი მეორე ადგილზე გავალ მე. აუ მე ვერა ვაფშე ვერ წვიმი ასე. ხე აი წვიმს ვთები კი არა, აი არა ხერ ბაულო. ბიჭო, მასტებს მუხები აქვს. იკა მე ვარ იკარმოპლა. ფონთან, არ მომპლა. ჩეკპოინტი მე უნდა ავიღოს მადა.
კაიტო. აბა ჰეგიო. აუ, მე მინდა დაექსი ნაგლეში. რა თქმა უნდა, ხაჯინეთ. ბიჭო, ძალიან ფევრები მესრია თო. სიტუაცია რა არის? ა სორი ბრატ. Sorry, no, this is true. Su randomi mesu. Me chekre var, bicho, chem deri mesuya. Su qola mesu, da me kide ver. Aba hezma. Armatebebi garatzadebode. Ara rashvebi, rat, rashvebi. Egarunda knashe. Egarunda knashe, kho gitkhari chemi. Ara da su chota maklia, bicho, ai su chota maklia, imaso da vecio. Randomi e mai. იო რაშები გიო. აუ ვერაფერს ბიჭო. მობას გაფიცი კარგად ამბრიო რაშები. ნახე აი ყველა ჩემ დიდი ლეველია და ხია თქვა ყველა არკლები. რაშები მობას გაფიცი კარგად ამბრიო. აუ გასტავი რა. რაშები არ დამყობო. დიდი არა. მარტო თამა. არა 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 არა, გრენედი ისულა მან. არა სორი სორი. აი მოდი. ყველა მემირაშო. სორი ბრა. აი მე არათა ბიჭო, ქილებს ვაკეთებ სასაულა თუნა მოსავიყო. ქილებს მეც კი უკლავტო მამა. ქილებს ვაკეთებ ძალიან სასაულად. თარა ხარ რამდენი ლეველიანიც ვარ? ახე ჩემი. რა უცებ გაჩნდა ჩემთან ნახე. აა, თიმი-თიმზე кай იქნებოდა ეს მოდიდი, თიმი-თიმზე кай იქნებოდა. არ ყვება. ეს საიდან მესრი? აუ, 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 აუ. აი უკვირდა რა. მანქანაზე ზის, მანქანაზე ზის. დატოვე მანქანა ბრატში, პროებით. სახე გამბრამე მაგრად. მე მაგის გული დაიშჯები. არა, ბიჭო. აი ყველა ხეიაც როგორ მარტო. აუ. მე რომ მესრიო პროექტს. აა, სიცოცხლელია ძმაურა. აი, საღო. კაი ტაქტიკით შემოვიდა, მალადეც. მომეწონა. არა, ბიჭო, არა, მეთქი მე ვიცი. მანოგლია, ბიჭო, მაგარ მომეწონა. ორი კაცი მოდი თოქ, ბიჭო, მოდი თოქ. აუ, ვირაკლის სასტავი 5 წელია თამაშობს და თამაშის არა ბიჭო, არა ჩემი. აი მე გიო გადაგევლი. გიო სულ გადავლელია ბიჭო, ერთ კაცს თუ უკლავ ჩემ. რა გინდათ ჩემი რა. მოიგე? მე 12-ე გავედი ბიჭო, ბოლი გავედი. პირველი ვარ გონი ბიჭო, 71000. ლეველი 6400 მომცა ბიჭო. მოვიდე ბიჭო. აღო. ხوار გადაო ბიჭო. ასავს სახე გააგ. 32 კილი? ჩემი რამდენ კაცი მოვიგე ბიჭო? 21 კილი მე. ხوار ხადაო, საღოლ ჩემი, აი საღოლ. ბიწვალე, ვიშრო მე და მაინც გავედი ბოლომდე. აი რა ვქნა რა. მაინც გავედი რა. მოკლედ ასტავი. თუ ეს მოდი მოგეწონებათ, აუცილებლად დალაიქეთ, აუცილებლად დამიწერეთ და შემდეგშიც აუცილებლად შემოგთავაზებთ. კარგად იყავით და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. დროებით. ჩაო, ჩაო.